ბავშვებო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მასწავლებლებს, მშობლებს. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვართ თქვენთან, თქვენს ლამა სკოლაში, სადაც 1200 ბავშვი სწავლობს. სწორედ ამ კედლებში ხდება ჩვენი მომავლის ფორმირება. დღეს არის საერთაშორისო საზოგადოება აღნიშნავს დღეს წიგნის დღეს. და გადავწყვიტეთ, რომ წიგნის დღე დავიწყოთ სწორედ თქვენთან შეხვედრით და წიგნების გადმოცემით თქვენთვის, თქვენი ლამაზი ბიბლიოთეკისთვის. წიგნი ყველას ძალიან უნდა გვიყვარდეს. წიგნი არის გზა ყველაფერი საუკეთესოს, ყველაფრისთვის. ყველაზე დიდი რაც შეგიძლია თქვენ მშობლებს აჩუქოთ, თქვენს ბებიებს, ბაბუებს, თქვენ სამშობლოს, ეს არის თქვენი სწავლა და წიგნის სიყვარული. მე განსაკუთრებით მიყვარს ის კუთხე, საიდანაც თქვენ ხართ. განსაკუთრებით. მე მქონდა ამის ბედნიერება და ვარ ბევრჯერ ამყოფი თქვენს ულამაზეს კუთხეში. და მე ვარ დარწმუნებული, რომ ასეთ და სხვა კიდე ძალიან ბევრ ლამაზ სკოლას ავაშენებ თქვენს ულამაზეს კუთხეში. და ეს აუცილებლად მოხდება ერთიანი და ძლიერი საქართველოსთვის. იმ საქართველოსთვის, რომელსაც თქვენ ააშენებ და რომლის მოქალაქეების თქვენ ხართ. მე ვიცი, რომ ამ სკოლაში ძალიან მაგარი შედეგები გვაქვს და მინდა თქვენს მასწავლებლებს გადაუხადო განსაკუთრებული მადლობა. თქვენს მასწავლებლებს, რომლებიც მაქსიმალურ ენერგიას დებენ თქვენში. თქვენს მშობლებს მინდა გადაუხადო განსაკუთრებული მადლობა, რომ მათთვის თავიანთი შვილების მომავალი, შვილების განათლება არის ნომერ პირველი პრიორიტეტი. და ჩვენც ძალიან ბევრს გავაკეთებთ. ძალიან ბევრს დამერწმუნეთ. განათლება პირადად ჩემთვის არის ცხოვრებაში მთავარი რამ. და ამავე დროს ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ საქართველო გავხადოთ ძალიან მაგარი ქვეყანა, ისეთი მაგარი ქვეყანა, რომელიც თქვენ გინდათ რომ გქონდეთ. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ წიგნის დღე. წიგნი ყველას ძალიან უნდა გვიყვარდეს და ის უნდა იყოს ჩვენი საუკეთესო მეგობარი. გისურვებთ წარმატებებს. ბახანაშე ბეჯითად სწავლობ და მე ძალიან მიხარია, რომ ამ სკოლაში წლიდან წლამდე ბავშვების რაოდენობა იზრდება. შესაბამისად დავალება განათლების სამინისტროს და ადგილობრივ თვითმმართველობას, რომ დავიწყოთ პროექტირება და უახლოეს ერთ წელიწადში ავაშენოთ კიდევ ერთი ძალიან ლამაზი სკოლა თქვენს დასახლებაში.